Ათუმის პიაცაზე მომღერალმა ვალერი მელაძემ გუშინ საღამოს საქველმოქმედო კონცერტი გამართა, რომელიც ორბიჯ ჯგუფის მიერ იყო ორგანიზებული. კონცერტის დაწყებამდე მელაძემ ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერთან, კახა კალაძესთან ქართული ოცნების მაისურში ფოტოები გადაიღო, რასაც სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოყვა. ათუმიდან ჩვენს კორესპონდენტს ნათია როყვას ვკრავთ, რომელიც პირდაპირ ეთერში ისაუბრებს ახლა. ნათია, თუ გააკეთა მელაძემ კომენტარი მაისურიან ფოტოებთან დაკავშირებით? ვალერი მელაძე მეცხრიერთან კომენტარი კონცერტის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე გააკეთა. მან დაადასტურა, რომ ნამდვილად ეცო კოალიცია ქართული ოცნების მაისური კახი კალაძესთან ერთად გადაღებული. ეს ფოტო გახლდათ შერატონის ერთ-ერთ ნომერში გადაღებული. ვალერი მელაძემ განაცხადა, რომ ის შორს არის პოლიტიკიდან, კარგად ვერ ერკვევა ქართულ პოლიტიკაში და ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარი, რომელიც გუშინ ვალერი მელაძემ კონცერტის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე გააკეთა. Мы с Кахой Калаза дружим больше 15 лет. Мы близкие друзья. Кахи Калаза ჩემი ახლო მეგობარია. ძალიან მიყვარს და დიდ პატივს ცემ. ჩვენი საერთო ფოტოსურათი პოლიტიკური აქცია არ არის. ეს უბრალოდ მეგობრული ფოტოა და არ მინდა ვინმე პოლიტიკურ კონტექსში განიხილოს. დღეს აქ საქველმოქმედო კონცერტზე ვარ. მუსიკა და პოლიტიკა შეუთავსებელია. თანაც მე პოლიტიკაში ბევრი არაფერი მესმის. მუსიკაში კი, მაგრამ პოლიტიკაში არა. Я никогда не буду и не хочу. პრეზიდენტი წესდება და გუშინ საღამოს ქართველი მომღერლის კონცერტს პიაცაზე. პრეზიდენტის შემოსვლის კადრები გადაიღო გაზეთ ბათუმელების რეპორტიორმა, ჟურნალისტმა მანენა ქველიაშვილმა. მას დაჟინებით მოთხოვა პრეზიდენტის დაცვის თანამშრომლებმა ამ ფოტოს წაშლა და ჟურნალისტი იძულებული გახდა, რომ ის ფოტოები, რომელიც მის ობიექტივში მოხდა და მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის ფოტოები, ყველა საკუთარი ხელით წაეშალა. ჩვენ ახლა გარდა ამისა, გუშინ კონცერტის მიმდინარეობის პარალელურად პიაცას მიმდებარე ტერიტორიაზე გამართა კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის მიერ ორგანიზებული, ესე ვთქვათ, საინფორმაციო აქცია. ახალგაზრდები მოსახლეობას აცნობდნენ ინფორმაციას აწვდნენ იმის შესახებ, რომ 5 აგვისტოს ბათუმში დედაენის კოშკთან გამართება კოალიცია ქართული ოცნების აქცია და სწორედ ამ აქციაზე ეპატიჟებოდნენ მოსახლეობას. ჩვენ ახლა შეგვიძლია გაზეთ ბათუმელების რეპორტიორის კომენტარი და ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის მიერ ორგანიზებული აი ეს აქცია ვნახოთ. მოვიდა ვიღაც ადამიანი შავებში ჩაცმული, რომელიც მითხრა, იყო პრეზიდენტის დაცვის თანამშრომელი და რომელიც მითხრა, რომ უნდა წამეშალა ეს კადრები. ანუ სიტუაცია შეიქმნა ისეთ, რომ იძულებული გავხდი ამ ფოტო წამეშალა ეს ფოტოები. ძალიან ქალაქი შემოვიარეთ, ყველა შევატყობინეთ, რომ 5 აგვისტოს 7 საათზე არის შეკრება. წინასაარჩევნო კამპანიის დაწყება, ყველას ვატყობინებთ, ხალხი ხდება ძალიან აღფრთოვანებული. გეგმავთ კიდევ ერთხელ შემოვიაროთ ძველი ბათუმის ქუჩები, უკვე ფეხით და კიდევ ერთხელ შევატყობინოთ მოსახლეობას, რომ ბიზნესმენებს მათ არ მიატოვებთ და ჩვენ ყოველთვის ვიქნებით საქართველოს გვერდში. ვალერი მელაძემ ბათუმი უკვე დატოვა, ის დღეს დილით გაიმგზავრა იტალიაში და როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მომდენო კონცერტს იტალიაში გამართავს. დიდი მადლობა ბათუმიდან ნათია როყვა საუბრობდა.